სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მოსკოვში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი მოილოცა და უფლისადმი საведრებელი პარაკლისი აღავლინა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი ეკლესიაში წმინდა სინოდის წევრებთან, ქართულ სათვისტომოს წარმომადგენლებსა და ადგილობრივ მრევლთან ერთად მიბრძანდა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა ტაძარში შეკრებილი მრევლი დაუცა და მოსკოვში ვიზიტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. როგორც კათოლიკოს პატრიარქმა აღნიშნა, ის ურთიერთობები, რომლებიც საქართველოსა და რუსეთის ეკლესიას შორის არსებობს, მაგალითია იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ურთიერთობა სახელმწიფოებს შორის. კირილეს პატრიარქისა მოსკოვისა და სრულიად რუსეთისა. ჩვენ მოგვიმენი ვართ ასეთი წმინდა შეხვედრისა და მე მინდა ვთქვა, რომ ის ურთიერთობა, რომელიც არის საქართველოს ეკლესიასა და რუსეთის ეკლესიას შორის, ეს არის მაგალითი იმისი, თუ როგორი ურთიერთობა უნდა იყოს სახელმწიფოთა შორის. მე შევთხოვ უფალს, რომ უფალმა გაათმოს ჩვენი ურთიერთობა, აღდგეს ძმური ურთიერთობა და ვილოცოთ ერთმანეთისათვის. მთავარი პრობლემა, რაც საქართველოსა და რუსეთ შორის არსებობს, ტერიტორიული მთლიანობაა. ვფიქრობ, რომ კეთილი ურთიერთობები ჩვენს ქვეყნებს შორის აღდგება. ყველა თქვენგანს ვლოცავთ. მოსკოვში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში დაარსებიდან დღემდე საღვთო ლიტურგია ქართულ ენაზე აღესრულება. ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით, მე-18 საუკუნეში ამ ტაძრის ირგვლივ ქართველები ცხოვრობდნენ და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეკლესიის გარშემო დასახლება არ არის, მას ადრინდელი სახელწოდებით დიდი ქართული ქუჩა ასე მოიხსენიებენ. მოსკოვში მოღვაწე ქართველებმა მე-17-18 საუკუნეებში კულტურულ საზოგადოებრივ მოღვაწეობასთან ერთად რამდენიმე ეკლესია მონასტერი ააშენეს. სწორედ მათ შორისაა წმინდა გიორგის სახელობის ეს ტაძარიც, რომლის აგების ხელმძღვანელობაც მეფე ვახტანგ მეექვსის შვილმა გიორგი ბაგრატიონმა ითავა. როგორც ამბობენ, გენერალ ლეიტენანტმა გიორგი ბაგრატიონმა ტაძრისთვის ადგილი განსაკუთრებული კრიტერიუმებით შეარჩია. იმასაც ამბობენ, რომ ამ ადგილას ოდესღაც იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარი ყოფილა და ის ხანძრისგან დამწვარა. სწორედ ამ ნატაძრალზეა აშენებული წმინდა დიდმოწამე გიორგის სახელობის ტაძარი და აქ ყოველთვის ქართული სასულიერო პირები მოღვაწეობენ. წმინდა გიორგის სახელობის ტაძრიდან საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელი დონის მამათა სტავროპიგიალურ მონასტერში მიბრძანდა და სიწმინდეები მოილოცა. შემდეგ კი სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე დაკრძალული ქართული არისტოკრატული ოჯახების წარმომადგენლების საძვალეებთან სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. დღესვე საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი დელეგაციის წევრებთან ერთად მოსკოვის ყველა წმინდანთა სახელობის ტაძარსაც ეწვია. 24 იანვარს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მოსკოვის სასულიერო მუსიკის ფესტივალის დახურვასაც დაესწრო. რიგით მესამე საშობაო ფესტივალის დასკვნითი კონცერტი მუსიკის საერთაშორისო სახლში გაიმართა. საღამოს დაწყებამდე საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარს ღონისძიების სამხატვრო ხელმძღვანელი მიტროპოლიტი ილარიონი მიესალმა. მან კათოლიკოს პატრიარქს დაბადებისა და აღსაყდრების საიუბილეო თარიღები მიულოცა და უწმინდესისა და უნეტარესის განსაკუთრებულ ღვაწლს ისაუბრა. თქვენო უწმინდესობავ და ძვირფასო დამსწრე საზოგადოებავ, მოგესალმებით და გადმოგცემთ უწმინდეს კირილეს ლოცვა კურთხევას. დღეს განსაკუთრებული და ძვირფასი სტუმარი გვყავს. აქ იმყოფება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. გთხოვთ, მივესალმოთ მას. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე არის ადამიანი ლეგენდა. არ არსებობს საქართველოში ადამიანი, რომელიც მას არ იცნობს და არა მარტო საქართველოში, მის
მის ფარგლებს გარეთაც და მათ შორის რუსეთშიც. თქვენო უწმინდესობავ, სრულიად მართლმადიდებელ მორწმუნეებს უყვარხართ და გაფასებენ. 35 წელზე მეტია, რაც მისი უწმინდესობა უძველეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას ხელმძღვანელობს. ის გახდა პატრიარქი, როდესაც რთული საბჭოური პერიოდი იდგა, როდესაც რელიგიას დევნიდნენ და ავიწროვებდნენ. Და სწორედ ამ დროს მისი დაუღალავი შრომით საქართველოში დაიწყო სულიერი აღორძინება, რომელიც უშუალოდ დაკავშირებული იყო მის პიროვნებასთან. Მე უშუალოდ გავხდი თვითმხილველი ამ აღორძინებისა, რადგანაც მაშინ 80-იანი წლების დასაწყისში მქონდა საშუალება ჩამოვსულიყავი საქართველოში. Მე ჩემი თვალით ვხედავდი, თუ როგორ იკრიბებოდა ხალხი სულიერი მამის ირგვლივ, თუ როგორ ზრუნავდა ის ბავშვებზე და როგორ კითხულობდა სპეციალურ ლოცვებს. მრავალი სხვა მნიშვნელოვანი საქმე კეთდებოდა იმ რთულ პერიოდში და ახლა, როდესაც ჩვენ სახელმწიფოებს შორის დაძაბული ურთიერთობა არსებობს, ქართული და რუსული ეკლესია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი ადამიანური და სულიერი კავშირები არ გაწყდეს და ამ საქმეში უდიდესი ღვაწლი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მიუძღვის. ის ამ ყველაფერთან ერთად შესანიშნავი კომპოზიტორიც არის და არაჩვეულებრივ მუსიკასაც ქმნის, რომლის მოსმენის საშუალებაც ჩვენ დღეს გვაქვს. ფესტივალის დასკვნითი კონცერტი ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის მგალობელთა გუნდმა გახსნა. ახალგაზრდა ქართველმა შემსრულებლებმა შენხარ ვენახი, ხასან ბეგურა, ჩაკრულო და ხალხური სატრფიალო წარმოადგინეს. კონცერტში მონაწილეობდა რუსეთის ფილარმონიის ნაციონალური ორკესტრი ვლადიმერ სპივაკოვის დირიჟორობით, დიდი აკადემიური ქორო და სხვადასხვა საოპერო შემსრულებლები, რომლებმაც სასულიერო მუსიკის კლასიკური ნაწარმოებები შეასრულეს. საღამოზე აჟღერდა საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრის საგალობლები კირიე ლეისონ, სანქტუს და ავე მარია, რომლებმაც დამსწრე საზოგადოების განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურეს. საღამო პირველი ნომრიდან უკანასკნელამდე შესანიშნავი იყო. სიტყვები არ მყოფნის გამოვხატო ის ემოცია, რაც კონცერტიდან მივიღე. რაც შეეხება უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს ავე მარიას, ეს შესანიშნავი იყო. ვფიქრობ, რომ უბრალო ადამიანს ასეთი მუსიკის დაწერა არ შეუძლია. ეს არის მუსიკა, რომელიც ზეცაში იქმნება. ჩვენ ძალიან მოგვეწონა კონცერტი, ყველაფერი შთამბეჭდავი იყო. როდესაც ვუსმენდი თქვენი პატრიარქის მუსიკას, იმდენი დადებითი ენერგია მივიღეთ, რომ ყველანი თავს ბედნიერად და ამაღლებულად ვგრძნობდით. ასევე ძალიან მომეწონა ქართველი შემსრულებლებიც. საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელი მოსკოვში ოფიციალური ვიზიტით 20 იანვარს მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქი უწმინდესი კირილეს მიწვევით ჩაბრძანდა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სამშობლოში 26 იანვარს დაბრუნდება.